პირდაპირ ეთერში გადაცემის შემდგომ სტუმართან ერთად დავბრუნდით ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან თემაზე სასაუბროთ. სიამოვნებით წარმოგიდგენთ ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, ბიზანტინოლოგი ქალბატონი თამარ მესხი შემოგვიერთდა და ქალბატონ თამარ, მოგესალმებით. მოგესალმებით ქალბატონო თამარ, მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან მოგზანებისთვის და გილოცავთ, მიბულოცავთ დღევანდელი დღესასწაული ქალბატონ თამარს. დღეს ჩვენ ვიცით იოანე ნათლისმცემლის მშობლების ზაქარიას და ელისაბედის ხსენების დღე და გილოცავთ. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისათვის, მივესალმები მაყურებელს და მეც ვულოცავ. დღეს არის მიქაელ მთავარანგელოზის მიერ ხონეში მოხდენილი სასწაულის დღესასწაული. ეს დღესასწაული საკმაოდ დიდი დღესასწაულია და საქართველოში ამ დღესასწაულს ძალიან საუკუნების განმავლობაში ძალიან დიდი ზეიმით აღნიშნავდნენ. თუ ნებას მომცემთ, შეიძლება მოკლედ დიალოგთ რაშია საქმე. საეკლესიო სწავლების თანახმად იოანე ღვთისმეტყველი წავიდა ჰიერაპოლისში, რათა იქაური ცხოვრებლები, წარმართი მცხოვრებლებისათვის ექადაგა ქრისტიანობა. მან ილოცა მათთან ერთად და იწინასწარმეტყველა, რომ იმ ადგილზე აიაზმის წყალი აღმოცენდებოდა და რომ ამ აიაზმის წყლით განიკურნებოდა ყველა დაავადებული. მართლაც გავიდა დრო და მისი სიტყვები აღსრულდა. იქ მართლაც აღმოცენდა აიაზმის წყალი, ვინც კი ამ წყალს დაეწაფებოდა, იკურნებოდა. შემდეგ იქ ააშენეს მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის ტაძარი, რომელიც განთქმული იყო მთელს მცირე აზიაში საუკუნეების განმავლობაში და სწორედ აი ამ დღეს, დღესასწაულობს დღეს არამხოლოდ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია, არამედ მთელი მართლმადიდებლური სამყარო. რა თქმა უნდა, ქრისტიანობის მტრებმა, ესე იგი, წინაღუდგნენ ამას. ჯერ, ესე იგი, რამდენიმე მცდელობა ჰქონდათ, რომ ტაძარი შეემუსრათ. ტაძარი სხვათაშორის საინტერესოა იმით, რომ ის მდებარეობდა სამ დინარეს შორის. და ამიტომ დინარეს შეუცვალეს კალაპოტი, მიაგდეს საკურთხეველზე, მერე ხელოვნურად, ხან აი იმისათვის, მერე კიდევ შეუერთეს იმ აიაზმის წყალს, რათა აიაზმის წყალს ის თვისება განკურნების დაეკარგა და ამით, ესე იგი, აი ეს სარწმუნოებია შერყეულიყო ხალხში, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ სარწმუნოება კი არ შეირყა, სწორედ პირიქით გაძლიერდა და მე გეტყვით, რომ აი სწორედ ეს არის მცირე აზიაში ეს ტაძარი და მის მოპირდაპირედ ამჟამად საბერძნეთს ეკუთვნის ეს კუნძული და თავის დროზეც მას ეკუთვნოდა კუნძულს იმიზე, ანგელოზებისადმი განსაკუთრებული პატივისცემაც კი ჩამოყალიბდა. აი ეს დღესასწაულია დღეს, ამაზე იმობს ჩვენი ეკლესია, მაგრამ ეს ჩვენთვის კიდევ სხვა მხრივ არის საინტერესო. და აი ქალბატონ თამარ, აი აღჩაგეჭებით, მე როგორც ვიცი, ჩვენ დღეს ოქონის ხაზზე ასე სპონტანურად არ ვსაუბრობთ, რადგან ოქონის ხატი სადა აი ამ სასწაულს შორის რაღაც კავშირი რო არსებობდა, დიდხანს არ ვიცოდით ჩვენ. დიახ. და აი რა კავშირია, ეს რო გითხრათ? დიახ, მინდა გითხრათ, რომ საქართველოში ძალიან განსაკუთრებულ პატივს მიაგებდნენ ოქონის ხატს. აი საბუთებში წერია, რომ ქართველი მეფეები ოქონის ხაზზე იფიცებდნენ. ის მოჰყავდათ თავდებად სასისხლო სიგელებში, გარიგებებში. ასე რომ ძალიან დიდხანს და ეს დიდხანს მე-19 საუკუნის ბოლომდეც კი გასტანა ამ ტრადიციამ და მე-19-შიც. მე აღარ ვამბობ, რომ უკვე ეს ბატონო, შემდეგ იქნა თუ არ შეიძლება გატანება. ეს ხატი ძალიან, ამ ხატს ძალიან საინტერესო ისტორია აქვს და მე გეტყვით, რომ 120 ამ ხატის კვლევა თუ რა იყო ოქონის ხატი, უკვე 125 წელია მიმდინარეობს საქართველოში. და არ არის ბოლომდე კიდე გამოკვლეული, ხო? ამას კვლევრები და ინტერესდებოდნენ მეცნიერები, რატომ? იმიტომ რომ ვახუშტი ბატონიშვილის ცნობით, როდესაც ბაგრატ მეოთხის დედა მართა მარიამი ბიზანტიაში წავიდა, რათა კეისარს შეხვედროდა, სამშვიდობო მოლაპარაკება
დაედო მასთან და ეთხოვა აგრეთვე დამოყრება, უნდა და მარიამს რომ დამოყრებოდა ბიზანტიის სამეფო კარს. Რომანოზმა აუსრულა, ესე იგი, იმპერატორმა სურვილი მარიამს, თავისი ძმის წული ელენე მისცა ბაგრატისათვის ცოლად და გამოატანა და ბახუშტი ბატონიშვილი წერს, გამოატანა სამშჭვალი უფლისა და ოქონის ხატი და საუნჯე მრავალი. ზითვათ, დიახ. მეც ასე ვიცოდი. Da, ამის შესახებ სხვა საბუთებიც გვაუწყებენ, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს გორში დაცული გარსევანიშვილების სიგელი, სადაც ასევე ეს ხატი იყო დაბზანებული, ხო? გორის მხარეობადაც თვლიდნენ, თუ ეს მცარე ინფორმაცია. ცოტა უფრო მოგვიანებით, სწორი ინფორმაცია გაქვთ, მაგრამ ცოტა უფრო მოგვიანებით მოხდა ეს. მიუყვეთ ქრონოლოგიურად? დიახ, ქრონოლოგიურად. აი ჩამოიტანა ეს მზითევი. Მაგრამ სამწუხაროდ არც ვახუშტი ბატონიშვილი, არც ერთი ისტორიკოსი, არც ერთ წყაროში არ არის მითითებული, ვინ იყო გამოსახული, რა იყო გამოსახული ამ ოქონის ხატზე. სწორედ ამის კითხოს არიცოდნენ. Ამიტომ, ნუ, მაგრამ განსაკუთრებული პატივს რო მიაგებდნენ, ეს იქედანაც ჩანს, რომ საქართველოში თურმე ყოფილა სახალხო დღესასწაული ოქონობა. დიახ. ოქონობა. Ამიტომ რა თქმა უნდა მკვლევრებს აინტერესებს რა ხატი იყო და აი ეს ხატი. ვაჩვენოთ კიდეც, ხო? ბატონო, ვაჩვენოთ აი თქვენი წიგნი მაქვს მე. ვინაიდან? წარმოგდენა რომ კონდეთ მაყურებელს, იმიტომ რომ მე რო გისმენდეთ ახლა და ამაინტერესდებოდა რა ხატი. აი ვინაიდან? ვინაიდან არიცოდნენ? ამიტომ რამდენიმე ხატს უწოდეს ოქონის ხატი. ჯერ ვაჩვენოთ ის ხატები. აი ვაჩვენოთ. ვაჩვენოთ ის ხატები, რომელი ხატები ეგონათ ოქონის ხატი. აი ეს არის, ეს ხატი არის სპილოს ძვლის ტრიპტიკონი, დათარიღებული მე-11 საუკუნეებით, რომელიც ეგონათ ოქონის ხატი. შემდეგ აი ეს ხატი, ჯვარცმის ხატი, რომელიც ექვთიმე თაყაიშვილს ეგონა რომ იყო ოქონის ხატი და სხვათა შორის ექვთიმეს ძალიან ბევრმა მეცნიერმა დაუჭირა მხარი. მაგრამ საბოლოოდ კვლევისას კიდევ არის გორში, გორის ისტორიულ მუზეუმში არის დაცული ერთი ხატი, ისიც ვედრების კომპოზიციის ფერწერული, მე-17 საუკუნის დასაწყისით დათარიღებული ხატია. ეს ვერ იქნება, მაგრამ რომ ვერ იქნებოდა კვლევრები მიხვდნენ, იმიტომ რომ მე-11 საუკუნეში ჩამოტანილი ხატი ვერ იქნება მე-16 საუკუნეში და დამზადებული, მაგრამ ეგონათ რომ ამ ტიპის ხატი იყო ოქონის ხატი. აი ახლა მე გეტყვით მოკლედ, ოქონის ხატი რა ტიპის ხატიც არის, ეს მისი სახელწოდებიდან ჩანს. აი რას ნიშნავს ხატი? ამეთ თქვენ გიამბეთ მიქაელ მთავარანგელოზის მიერ მოხდენილი სასწაულის შესახებ. აი ამ მთავარანგელოს, რომელმაც იქ კოლასეში მოახდინა სასწაული და დაახკრა კვერთხი, განაპო მიწა და აი ეს მდინარეები, რომლებსაც კალაპოტი შეუცვალეს და უნდა და ტაძარი შემუსრათ, აი ამ უფსკრულში ჩაუშვა და ბრძანა ამის დანახეთ ქსაშინა დაინთქენინ მდინარენი. ბერძნულად დაინთქენინ მდინარენი, ეს არის აი ამის შესატყვისი სიტყვა, ეს მომდინარე ამ მთავარანგელოს უწოდეს ოხონიატის დანმთქმელი, მთავარანგელოზი დანმთქმელი და ბერძნულად ეს არის ოხონიატის. აბა წარმოიდგინეთ, სახელწოდებაც ხატის წარმოდის აქედან, ოქონის ხატი. რა საინტერესოა, ხატებზე ოხონიატის ძალიან ხშირად დაწერილი ასე ო არტიკლია, ართრონი ბერძნულიენის და ხონი ჩანს და ატის როგორც ჩვეულებრივ ან დაქარაგმებულია ან ისე გაკრული ხელით არის დაწერილი, რომ იმას ბერძნულის სპეციალისტის გარდა ვერ წაიკითხავს. ანუ ქართულ მორწმუნეს რა დარჩა ადვილად წასაკითხი ხატზე? ო ხონი და გამოგვივიდა ოქონის ხატი. გასაგებია.
ეს დიახ. აი ეს რა გარკვეული ნაწილი მე მახსოვს რაღაცა ნებათაღელვა იყო, აღარ მახსოვს რომ წელიწად კრისტის აუქციონზე რო იქნა გატანილი. ეს იყო სპილოზვის სპილოზვის ტრიპტიკონი იყო, დიახ. ეს უნიკალური ხატია. აი ეს ეგონათ, რაკი მე-11 საუკუნისა, რაკი სპილოზვლისა, ვინაიდან ბიზანტიაში მზადდებოდა სპილოზვლის ხატები, თუმცა არის ვარაუდი რომ შავიზღვისპირეთშიც დაიწყეს და არის ისეთი ვერსიაც თითქოს ეს ხატიც სადღაც საქართველოსში იყოს დამზადებული, მაგრამ მე მაგას არ შევეხები, ამაზე ხელოვნებაცოდნეები საუბრებენ. ქალბატონი ესა ლეილა ხუსკივაძე რამდენიმე ის აქვს მიძღვნილი სტატია და გამოკვლევა ამის მიმართ. მოდით, ნუ ღარ ვისაუბრებთ ამ სპილოზვლის ტრიპტიკონზე, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ ეს ის არ არის. ამიტომ ყურადღება დაუთმოთ იმ ხატს, რომელიც არის. აუცილებლად. და ეს ხატი მე ძალიან მოვიკითხე ხელოვნებაცოდნეებს, ვკითხე და თურმე ესეთი ხატი არ შემოგრჩა. არ შემოგრჩა იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ეს ხატი, როდესაც გამოუგზავნა იმპერატორმა, მოსწერა, რომ ესო ომშიც ბრძოლის დროს, იმაში რა ქვია, ნადირობის დროსაცო, მეფესო ყელს ეკიდოსო. ეხლა ბაგრატი ცხადია პატივით მიიღებდა ამ ხატს, იმპერატორის გამოგზავნილ ხატს, და ეს შემთხვევით არ იყო, რომ ოქონის ხატი გამოუგზავნა. რატო მაინც და მაინც ოქონის ხატი, რა, დედოფალი ჩამოვიდა ერთი ხატით, არ იქნებოდა მაცხოვრის ღვთისმშობლის ან სხვა ხატები. იმიტომ რომ მთავარანგელოზი იყო ბიზანტიის იმპერატორის მფარველი და იმპერიის ჯარების მფარველი. ამიტომ ამ ხატის გამოგზავნა იყო სიმბოლური ჟესტი იმპერატორის მხრიდან. ანუ რაკი უკვე დაიმოყურა და მტერი აღარ არის და მოყურები არიან, მას მფარველი ანგელოზის ხატი გამოუგზავნა. ისიც ხო მეფეა ბაგრატი საქართველოსი და მფარველი ანგელოზის. ეხლა ამ ხატს ცხადია, იმიტომ რომ იმპერატორის ის იყო, ეს იყო სიმბოლო ამ მშვიდობიანი მოლაპარაკების, ბაგრატი გაიკეთებდა. ესე ზომით მაპატეთ შეიძლება ვიცოდეთ მესმის, მაგრამ დიდი არ იქნებოდა, რადგან ხელზე დაიწყო. არა, პატარა იყო. პატარა, ახლა გააჩნია, ახლა დავითის ჯვარს თუ ნახავთ და ახლა ესა თანაც ეს ბრგე, მეფე. შეიძლებოდა, მაგრამ არ აქვს მნიშვნელობა მაგას. თუმცა ანტონ კათალიკოსი ერთგან ახსენებს, რომ მცირე ზომისო. აჰა. წიგში მაქვს მაგაზე გამახვილებული ყურადღება. ეხლა ვნახოთ რა ხდება. ბაგრატის შემდეგ, ეხლა ეს ხატი, როგორ ფიქრობთ, მეფის სასახლეში ბაგრატის შემდეგ ამ ხატს ხომ არავინ გადაპირიქით, ეს ხო შთამომავლობით გადაეცემოდა. აი შემდგომი ბედი ხატის შემდგომი. შემდგომი ბედი, ესე წარმომიდგენია, რომ ბაგრატის შემდეგ ეს ხატი გადაეცა გიორგი მეორეს. გიორგი მეორის შემდეგ დავით აღმაშენებელს. აბა გაიხსენეთ, ყველა ქართველმა იცის ეს ამბავი. რას წერს მემატიანე, რომ ერთხელ სალაშქრო წასული დავით მეფე გამოვიდა კარვის წინ პერანგის ამარა, მტერმა ესროლა ის არის და რამ გადააჩინა მე ხატმა მთავარანგელოზის ამან, რომელი ეკიდა ყელსა მცი ოქროსა და ამან გადაარჩინა დავით მეფე. ანუ ოქონის ხატი სწორედ ის ხატია, რომელსაც დავით აღმაშენებელი გადაურჩენია ამ ნასროლი ისრისგან. ამიტომ არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ეს ხატი, მე ვფიქრობ, გარდა იმისა, რომ სიმბოლურად ეს არის მეფის მფარველი, ეს არის სამეფო მხედრობის მფარველი. ალბათ თანამედროვეობაში ჯარის მფარველათაც შეიძლება. აი, ეგ აზრიც მაქვს, ყოჩე, ზუსტად მე ვფიქრობ, რომ ალბათ ჩვენ ჯარის მფარველი მართლაც შეიძლება თამამად იყოს მიქაელ მთავარანგელოზი. და კითხვა ალბათ, რომელიც გაუჩნდება ნებისმიერ ტელემაყურებელს მათ შორის, მეც სად არის ეს ხატი ახლა დასვენებული? თუ გვაქვს ჩვენ ეხლა თქვათ, როგორ დავით აღმაშენებლის ხატი, რა კი ის არის, მოხდა და ზიანდებოდა, ხო? ის უკვე არავინ არ იცის სად არის, ბევრი გვაქვს დაკარგული და ახლა ეს დაზიანებული ხატიც რომ დაკარგულიყო. მაგრამ ჩანს წყაროებიდან, რომ ოქონის ხატისადმი პატივისცემა, თაყვანისცემა არ შენელებულა.
ცხადია, ფერწერულ ხატებსაც გააკეთებდნენ საქართველოში, მსგავსი ხატები დაიხატებოდა. ის ერთი ხო არა. აი თვითონ ბაგრატ მეოთხემ, როდესაც მას ეს ხატი, გულსაკეთი ხატი გამოუგზავნეს, მან ქარელის რაიონის სოფელ ოქონაში ააშენა ტაძარი, მიუძღვნა მიქაელ მთავარანგელოზს. დღესაც იმ ტაძარს ოქონის ტაძარი ჰქვია. აი 1925 წლიდან რო ინახებოდა ცხინვალის მუზეუმში ეს რა ხატია საუბარი. ის ხვით რომ ის არ არის. არ არის. მე მიმაჩნია. ის არის ვედრების კომპოზიციის ხატი. ის არის სპილოს ძვლის ხატი, მაგრამ ვედრების კომპოზიციით. ოქონა ეს კომპოზიცია. აი მაგ წიგნზე არის, აი ეს არის ოქონის ხატი. მან და არის გამოსახული მთავარანგელოზი მიქაელი, მის წინ დგომი მიქაელ მთავარანგელოზის ტაძრის მსახური არქიპო და აი ეს არის ოქონის ხატი. ოქონის ხატისთვის სხვათაშორის მე-16 საუკუნეში, როდესაც უკვე საქართველოს სამეფო სამთავროება დაიშალა, ჩანს, რომ ოქონის ხატს, რომ ვინც, ესე იგი, ხან ერთი სამთავროს ისა წაგლეჯდა, ხან მეორე, ოქონის ხატი ხან სამეგრელოში აღმოჩნდებოდა, ხან იმერეთში, ხან ქართლში. ანუ ეს გამარჯვების ნიშანი იყო, ვინც ოქონის ხატს მოიპოვებდა. ეს ხო სიმბოლო იყო მეფობის და აი იმისა. ამიტომ, მაგრამ ვახუშტი ბატონიშვილი გვიამბობს სწორედ აი ამ ამბებს იმ მე-16 საუკუნეში, მე-18 საუკუნის ეპიზოდებს, მაგრამ ჩვენ ვერ ვიქნები დარწმუნებული, რომ იმ დროისათვის იცოდნენ ოქონის ხატი რა ხატია. იმ დროისათვის სწორედ უკვე დაკარგული იყო ეს ცოდნა იმისა, თუ რა ტიპის ხატია ოქონის ხატი, ვინ იყო თავის დროზე გამოსახული ამ ოქონის ხატზე. აი კი, მაგასაც ბევრი ვერსია წამიკითხა, საბოლოოდ რა შეჭერდა. მიაჩნდათ ხან დეისუსის, ხან ვედრების ხატი მიაჩნდათ, ხან ღვთისმშობლის ხატი მიაჩნდათ, ხან როგორც გითხარით ჯვარცმის ხატი მიაჩნდათ, მაგრამ თვითონ სახელწოდება ოქონისა მე მგონი ძალიან კარგად გვეუბნება, რომ ეს არის ოხონიატის. სხვათაშორის წინას ბატონო, ბერი რომელიმე, აი გამოსახული თავარანგელოზთან ერთად. დიახ, ბერი რომელიც აი ამ ტაძარში მსახურობდა, არქიპო. ჩვენ მსგავსი ლეგენდა გვაქვს გორის დაარსებასთან დაკავშირებით. იცით, რომ ტონთიო ქვია იმ გორაკს, სადაც გორის ციხე არის აშენებული. ესეც სამი მდინარის, მტკვრის, ლიახვისა და მეჯუდას შორის არის. ეს ფაქტობრივად მიქაელ, მაგრამ ქართველმა ხალხმა ოღონდაც მიქაელ მთავარანგელოზს კი არა, თავის საყვარელ მეფეს, თამარ მეფეს მიაწერა. ამბობენ, რომ აი თამარ მეფემო მისცაო წყალსო, კვალიო და გზაო. აი ეს ძალიან დიდი, ანუ ის სასწაული, რაც ცნობიერება მოკლედ არსებობდა. ეს ცნობიერება, მათ იცოდნენ, რომ ეს სასწაული ცხადია. დღესასწაულობდნენ, მაგრამ იმდენად უყვარდა თამარი, რომ მთავარანგელოზის მიერ მოხდენილი სასწაული თამარ მეფეს მიაწერეს. ამაში ცუდი არაფერი არ არის, ეს პირიქით, ეს ჩანს ხალხის სიყვარული. სხვათაშორის იმ ადგილს, სადაც ის სასწაული მოხდა მცირე აზიაში, ადრე კოლასე ერქვა. მაგრამ კოლასე ძველი წელთაღრიცხვით მე-60 წელს დიდმა მიწისძვრამ დაანგრია. და მას შემდეგ, რაც იქ ტაძარი მიქაელ მთავარანგელოზის სახელზე აშენდა, იმ ადგილს დაარქვეს ხონე. აი ხონეს, ხონის სასწაული, ხონე. აი ჩვენი ქალაქი ხონი რო არის დასავლეთ საქართველოში, იმერეთში, სწორედ ძალიან მჭიდრო კავშირია ამასთან. ამის გავლენით ქვია ხონს ხონი. სხვათაშორის იქ არის კიდევ სოფლები გვაქვს, თქვათ, საქართველოს ნებისმიერ კუთხეში, მაგრამ მე მინდა გავამახვილო თქვენი ყურადღება, რომ ჩვენ იმაზეც, რომ ჩვენ გონია, რომ ჩვენ მჭიდრო კავშირი ქონდა ბიზანტიასთან დასავლეთ საქართველოს, არა, აღმოსავლეთსაც ქონია ძალიან მჭიდრო კავშირი, ეს ტოპონიმებიდან ირკვევა, სხვადასხვა, ახლა არა გვაქვს ჩვენ დრო, მაგრამ ხევსურეთში არის ხონისჭალა. აი ეს ხონისჭალაც ამ მთავარანგელოზის სასწაულთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ ხონისჭალასთან დაკავშირებით არსებობს ლეგენდა, რომ იქ იყო სალოცავი ხონის მთავარანგელოზისა. და ერთხელ, როდესაც ესე იგი
ჟამი, ანუ შავი ჭირი შემოესია სოფელს, ხალხი შევიდა აი ამ მდინარე ხონეში და განიკურნენ. Ანუ მიქაელ, ეს ხომ ძალიან ისეთი კავშირი არის, ძალიან ფართო კავშირია საერთოდ. ბიზანტიასთან ჩვენ ჭიდრო კავშირი რომ ქონდა ეს არის და ეს ოქონის ხატი, მისი ისტორია, ქალაქ ხონის, ხონის ჭალას და ბევრი სხვა ასეთ ტოპონიმები. ეს იმის დასტურია კიდევ და აი ამ ტოპონიმებს, აი ამ იმას ძალიან ბევრი სიახლის ამოტივტივება შეუძლია. ჩვენ ამ ყველაფერზე ხომ საუბრობთ ამ წიგნში, რა შეიძლება ეს პირველ მოვისმინოს. რა თქმა უნდა, მე სწორედ მაგას მიუძღვენი ეგ წიგნი და ასეც ქვია ოქონის ხატის რაობისა და ისტორიისათვის. ანუ რა ტიპის ხატი იყო ოქონის ხატი, ვინ იყო გამოსახული ოქონის ხატზე და აი მისი ისტორია, მისი ისტორია არის ის, რომ აი მე მართლა გაოგნებული დავრჩი თავიდან ნამდვილად არ ველოდი ამას. მე უბრალოდ ბერძნულმა სიტყვა მოხონიატის მიბიძგა ამისკენ და თუ ამას ასეთი ის გაგრძელება ექნებოდა, თუ ეს ის ხატი იქნებოდა, რომელიც დავით აღმაშენებელს გულზე ეკიდა, ნამდვილად დასაწყისში არ მეგონა, ეს ყველაფერი კვლევის შედეგია. და კიდევ ერთი რაღაც მინდა გითხრათ. ქართული ხატი თითქოს არ გვაქვს. არ გვაქვს იმიტომ, რომ აი მე-16 საუკუნეში როგორც გითხარით, ხელიდან ხელში გადადიოდა ეს ოქონის ხატი და ამ ხატთან ერთად ცნობიერებაც დაიკარგა თუ რა ხატი იყო. მაგრამ საბედნიეროდ სინას მთაზე არსებობს მე-11 საუკუნის მიწურულში დახატული ხატი, კალენდარული ხატი, მაგ ციკში არის, სადაც არის სექტემბრის, ოქტომბრის და ნოემბრის წმინდანთა მოსახსენებლებისა და დიდი დღესასწაულები არის აღნიშნული აი ამ კალენდარულ ხატზე. 6 სექტემბრის ეს არა, აი ეს მარცხი, რომელიც არის, კი, შეახედეთ როგორ არა, ეს არის სინური ბერძნული ხატი. არა, ეს არის კალენდარული ხატი ქართული. აჰა, ეს არის, ეს არის ბერძნული ხატი მე-12 საუკუნის. ეს არის ხონეს სასწაულის. დიახ, ხონეს სასწაულის ერთ-ერთი უმშვენიერესი ხატი, რომელიც არის დაცული სინასტის წმინდა ეკატერინეს მონასტერში. მართლა ძალიან ლამაზი. ძალიან მინდოდა, რომ მეპოვოდა აი ამ კალენდარულ ხატში გადაითვალეთ მე-6 ხატი პირველ. ზემოდან მე-6 ხატი. კი, კი. ეს არის ხონეს სასწაულის. ეს გამოვიტანე მე ყდაზე. ანუ არა, ყდაზე გვაქვს უკვე, ეს მე გავადიდე. ხო, ეს არის ყდაზე არის უკვე. ანუ ჩვენ ქართული ხატი ხონის სასწაულის უკვე მე-11 საუკუნის გვაქვს. ესეც დაცულია სინას მთაზე. ძალიან საინტერესო იქნება ჩვენთვის. მე მიმაჩნია, რომ ძალიან საინტერესო იქნება, ალბათ უკვე ჩვენი ხატმწერები დახატავენ ამ ხატს და ანუ ეს ოქონის ხატი ხა არ იყიდება, აი თქო. არ არსებობს, ჯერჯერობით არ არსებობს. ეს ფაქტი. ქაუტონო თამარ, იმედია ეს ჩვენი საუბარი ბიძგი იქნება ხატმწერებისთვის. მინდა დასასრულისკენ წავიდა ჩვენი დრო და ამოიწევა თითქმის ჩვენი საეთერო დრო, რომ ვთქვა წიგნის შესახებ, აი დაინტერესებულ მკითხველს ადამიანს შეუძლია ეკლესიებში, ეკლესიებში. წიგნი დიდი ხანი არ არის, რაც გამოვიდა. წელი აწერია. დი, არა, გამოვიდა ზაფხულში. ჯერჯერობით აი მოიკითხონ ეკლესიებში, იქ სადაც ხატები იყიდება და ჯვრები. გასაგები, ანუ შეძენა არ გაუჭირდება. ეკლესიებში ეს იქნება ბიბლიოთეკებში აუცილებლად, უკვე დავიწყე ჩამორიგება და ძალიან ბევრი ბიბლიოთეკაში მივიტანე. ეხლა ნამდვილად წიგნის პოპულარიზაციისთვის არ გაკეთებულა და დაწესება. უბრალოდ დღეს არის სწორედ ამ ხატის და ოქონობა, რომელსაც გითხარით, რომ მთელი საქართველოს სახალხო დღეს არის ოქონობა, ნამდვილი ოქონობა დღეს არის. თუმცა ინფორმაცია ნაკლებია. თუმცა არ არის ეგ ოქონობა სხვათაშორის დაიკარგა. იმდანად დაიკარგა, რომ გაბრიელ ეპისკოპოსაც კი მე-19 საუკუნის მიწურულს თავისი დაწერილ სტატიაში არ იცის რა არის ოქონობა და ერთი ახირებულ დღესასწაულს უწოდებს. ოქონობა კოხინჯრობა და ახირებული დღესასწაულები გიყვართო და ქრისტიანულ დღესასწაულებსო, ისე არ დღესასწაულობთ როგორც გეკადრებათო, აი ასეთ საყვედურით მიმართავს გაბრიელ ეპისკოპოსი მრევლს. მაგრამ იმიტომ რომ წაიშალა, მან ბევრი ფაქტორი შეიძლება იყოს, სხვათაშორის რა კი ეს, ახლა არ მინდა ამ ჭრილში გადავიტანო ისა, მაგრამ მეფის სიმბოლოს მაშინ
გაწაღებაში რომ წარეთაცაც ბევრი ბევრი მტერი ჩაერეოდა ბევრი რაღაცა ნელ-ნელ ამ ცნობიერების წაშლასაც გარე ფაქტორები შეუწყობდა ხელს რაზე და შეიძლება კიდე სხვა დროს ვისაუბროთ ამიტომ გეუბნებით ოქონობა საბედნიეროდ მეუფე ანდრიამ გორში აღადგინა, რადგან გორელებს მიაჩნიათ რომ ოქონის ხატი, მაგრამ შეცდომით ღვთისმშობლის ხატი გონია და გონიათ რომ ოქონის ხატი გორის მფარველია. მეუფე ანდრიამ აღადგინა იმას, რა ქვია, ბრწყინვალე შვიდეული სამშაბათს. და ყოველ წელს უკვე 5-6 წელია. ძალიან კარგი. დღესასწაულობენ გორელები, მაგრამ ამას მთელი საქართველო დღევანდელ დღეს ოქონობა ზეიმობდა მთელი საქართველო. იმედი აღდგება ოდესღაც ეს ნახოთ ტრადიცია და უფრო მასშტაბურად აღნიშნოთ ყოველ შემთხვევაში ჩვენ გამოვიყენებთ საერთოდ ეს მოგილოთ სავსა დღეს ძალიან დატვირთული დღე ყოფილა და ესეთი ღირსშესანიშნავი გილოცავთ კიდევ ერთხელ და ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ საინტერესო საუბრისთვის.